მოგვით ბატონ დავით, მადლობა ეთერში მონაწილეობისთვის. თქვენთვის რა იყო თამარ ჟვანიას გადაწყვეტილება, რა არის, როგორ ფიქრობთ, რატომ ახლა არჩევნებამდე, გადამწყვეტ არჩევნებამდე სამი თვით ადრე და ფიქრობთ თუ არა რომ ეს არის მისი პირადი გადაწყვეტილება თუ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელსაც პოლიტიკური დატვირთვა უნდა ჰქონდეს, იმიტომ რომ მის განცხადებაში იგრძნობოდა რომ მისმა ნაბიჯმა რაღაც ხელი უნდა შეუწყოს მხარეებს შორის კონსტრუქციულ საუბარს და ასე შემდეგ. მოგესალმებით ანა, მივესალმებით ტელემაყურებელს. ძალიან საინტერესო და ამომწურავი კოლაჟი და წინასიტყვაობა გქონდათ. პრაქტიკულად თქვენ მაყურებელს კიდევ ერთხელ გაახსენეთ ის პერიპეტიები, რაც მიმდინარეობდა კონკრეტულად ამ პერსონის მიმართ, რომელიც ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე იყო, შემდეგ რას აცხადებდნენ უტიფრად მართველი პარტიის წარმომადგენლები, რომ თითქოს ვინმეს ბოდიში მართავდა მოეხადა ადამიანისთვის, რომელმაც პრაქტიკულად მათ გაუფორმა გაყალბებული არჩევნები და ცენტრალური საარჩევნო კომისიის ნდობა, სანდოობა საზოგადოების თვალში დაიკონა ნულამდე, შექმნა მთელი რიგი პრობლემები ქვეყანაში, როგორც პოლიტიკური კრიზისი, ასევე ამას დაემატა შემდეგ თამდევი პროცესები, რომელიც ძალიან სამწუხაროდ გამოჩნდა ჩვენი ქვეყანა საერთაშორისო სარბიელზე, იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანა, სადაც ყალბდება არჩევნები, არ იმსახურებს არავითარ ნდობას და არავითარ შანსს იმისათვის, რომ რაიმე სახით მოხდეს მისი ინტეგრაცია. მაშინ, როდესაც უფრო ღრმა იყო პოლიტიკური კრიზისი, მას ეს გადაწყვეტილება არ მიუღია. და ახლა რა სამსახურია? არც დღეს და არც გუშინ. თამარ ჟვანია მის გადაწყვეტილებებში არ იყო თავისუფალი, ის პასუხს აგებდა ისევე როგორც საქართველოს ხელისუფლების სხვა ყველა წარმომადგენელი ბიძინა ივანიშვილის წინაშე. არა პირდაპირ შეიძლება და სხვა სასაცილებლით, ამ სასაცილებს პირდაპირ ქვია შეიძლება დავარქოთ სუსი სახელი, არჩევნებს საქართველოში წარმართავს, აწარმოებს სუსი, ეს არის პირდაპირ პოლიტიკური პოლიცია, ხოლო არჩევნებზე არჩევნების გამოცხადება საბოლოო შემაჯამებელი ოქმის და ხელის მოწერას თავისთავად იღებდა თამარ ჟვანია, რაშიც ის საკმაოდ მაღალ გასამრჯელოს იღებდა. მან მისი პირადი რეპუტაცია გაცვალა იმ მაღალ გასამრჯელოში, იმ მორჩილებაში, რომელიც მიიღო ქართული ოცნებისგან და საბოლოო ჯამში ხო ნახეთ რა მიიღო. მივიღეთ ადამიანი, რომელიც მართლა გულწრფელად წინაცხოვრებაში ასრულებდა პოზიტიურ როლს ქვეყნის განვითარებაში, იყო არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, მაგრამ დღეს არის სრულიად დემორალიზებული, სრულიად დაცლილი ყოველგვარ ლეგიტიმაციისგან, მისი ავტორიტეტი ის პირდაპირ ასოცირდება გაყალბებასთან და სწორედ ესე ამთავრებს ყველა, ვინც ემსახურება ეშმაკს და დემონს, და ეშმაკი და დემონი არის ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება. ფიქრობთ რომ ჟვანიას ეს გადაწყვეტილება არ არის მისი პირადი გადაწყვეტილება და არის პარტიული, რა დივიდენდი ამით სახელისუფლებო ძალას რომ ეხლა გადადგა თამარ ჟვანია? არაფერი დივიდენდი ქართულ ოცნებას, ქართულმა ოცნებამ თამარ ჟვანია ისე როგორც სხვა ბევრი პერსონა და ადამიანი გამოიყენა სათავისოდ საბოლოოდ. ეხლა იქნება ცდელობა რომ თუ კი რაიმე ხარვეზი იყო, თუ კი რაიმე პრობლემა იყო და ეს იყო უამრავი და გაყავდა არჩევნებ, მთლიანად შეაწმინდონ ხელი თამარ ჟვანიას, საზოგადოებას წარმოუდგინონ თამარ ჟვანია ორი ადამიანი, რომელიც თითქოს მოხდება კონსენსუსით მისი არჩევა და შეეცადონ რომ სანდოობა ცენტრალური საარჩევნო კომისიის ამით გაზარდონ. ეს ასე არ მოხდება. მანამ სანამ ამ ქვეყანაში არაფორმალური მართველი ბიძინა ივანიშვილი თავისი საცეცებით მართავს ქვეყანას და ეს არის კიდევ ერთხელ მეორე სუსი. მანამდე არ იქნება ნორმალური პროცესები. ჩვენ ხო ნახეთ, აი გადადგა პრემიერ-მინისტრი, ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ისიც კი იძულებული გახდა ეთქვა რომ რაღაც ხელი, უხილავი ხელი მართავდა ვიღაც მინისტრებს და რა უხილავ ხელზე საუბარი, ბიძინა ივანიშვილი მართავს კიდევ ერთხელ მეორე ამ ადამიანებს გადაწყვეტილებას იმის შესახებ, გადადგეს თუ არა, დაიკავოს თუ არა თანამდებობა, იღებს ბიძინა ივანიშვილი და კონკრეტულად დახორცებული ადამიანები და ბოლოს აი პესი რა იყო ქალბატონი თამარ ჟვანიას ეს არ იყო მედიაში, არ იყო ეს მედიაში, არაპირებს კარიერის გაგრძელებას, ეს იყო ბიძინა ივანიშვილისთვის მიწერილი წერილი. თქვენ რა გორგონიათ, პესი რო გაიკეთებია გახარიას და ეთქვა რომ მე არ მივდივარ პოლიტიკაში, მივდივარ ჩემს კომპანიაში, სადაც აქამდე მუშაობდი. ვინმე ეთქოდა რომ ვინმე გამოაქვეყნებდა და ის ბაჯაღლო ტელევიზია, ერთ-ერთი ბაჯაღლო ტელევიზია გამოაქვეყნებდა და ვითომ იმ ხეს რომ თითქოს ის იყო რა ქვია ნეპოტიზმი ჰქონდა ადგილი გახარიას შემთხვევაში და ეხლა გაიგეს რომ გადადგა და თითქოს ის აღმოაჩინეს იმაში იმ სასტუმროში მიხეილ საკაშვილი. ეს პესი იყო ის რომ დღეს თამარ ჟვანიამ პესით მიანიშნა რომ არ გამოაქვეყნონ ის თუ რამდენი მიიღო მან პრემია, რამდენი მიიღო მან დანამატი, როგორი ნეპოტიზმი ჰქონდა CSKO-ში და რო აღარ აღმოჩნდეს ხო არა რომ თამარ ჟვანია აღმოჩნდება ერთ-ერთი სასტუმროში უნგრეთში ან სხვა რომელიმე ქვეყანაში მიხეილ სააკაშვილი. ეს იყო პესი, ეს ადამიანი როგორც ბევრი ვინც ქართულ მოცნებას საბოლოო ჯამში გამოიყენა, წინაიფარა და ესე იმით შელახული გაუშვა თანამდებობიდან როგორც ბევრი მოახერხა ამ ადამიანმა კიდევ შემდგომი ის კიდევ თავის პესი სulis თუ არა სურათ თამარ ჟვანიას გადადგომა გულისხმობ იმას რომ როგორ მოახერხებს ოპოზიცია რომ ახ
ახალი თამარ ჟვანია არ გაჩნდეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარედ. აი დავასრულებ. რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება თამარ ჟვანიას ახალშასახი მიიღო ბიზნეიონიშვილმა, მაგრამ ეს არ მიუღია კარგი ცხოვრებით და ეს არ მიუღია, იმიტომ რომ ეს მისი სურვილი იყო. ეს მიიღო იმის გამო, რომ ქართულმა საზოგადოებამ საერთაშორისო პარტნიორების ზეწოლის იძულებული გახდა, რომ ეს ადამიანი, რომელმაც საბოლოო ჯამში გაუფორმა მათ ეს მიტაცებული არჩევნები, იძულებული გახდნენ დამშვიდებოდნენ ამ ადამიანს. ეხლა შემდგომი ეტაპი ჩვენი ამოცანა არის მარტივი. საქართველოს ყველა მოქალაქეს უნდა ესმოდეს ერთი რამ, რომ ჩვენ თუ არ ვიქნებით შესაბამისად აქტიურები, ჩვენ თუ არ გამოვალთ არჩევნებზე, ვიცხოვრებთ ისე, როგორც ვცხოვრობთ დღეს და კიდევ უარესად, ყოველდღიურად ჩვენ ხედავთ, რომ გვიზურდება დენი, გვიზურდება ცხოვრება საქართველოში, იზრუბელი ხვდებით, რომ სულ განდავდოთ იმით გამო, რომ ქართული ოცნება რჩება ხელისუფლების ადავში. არ იყოს საკმარისი 2 მილიონი ადამიანის აქტიობა. ქართულმა ოცნებამ მოახერხა, რომ გადაეტეხა 2 მილიონი ადამიანის ნება. რა არის საჭირო? უნდა გამოვიდეთ 2.200.000, 2.300.000, უფრო მეტი აქტიობა. მეზობლები უნდა წავიყვანოთ. ის ადამიანები, ვინც დარჩენენ სახლში და ვის ხმებიც ქართულმა ოცნებამ მიიწვია, უნდა მივიყვანოთ არჩევნებზე. გაუშვათ ესენი ხელისუფლებიდან. ვეღარ არიან ისეთი მაგრები, როგორც იყვნენ. ვეღარ არიან ისეთი მონოლითურები, როგორც იყვნენ. ჩვენ ხედავთ, რომ პრემიერი გახარიას ასლის შემდეგ სახელმწიფო ვერტიკალში არის სრული გაუგებრობა და ჩამოშლა, მოუწია ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს დამშვიდობებოდნენ მათ თავარ სიმბოლოს გაყალბებისა. გაწუნებთ, იგივე მოუწევთ კლანის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც დღეს სასამართლოში არიან ჩაბუდებული და გონიათ, რომ სიმშვიდე მოიპოვა ამით ბიზნესმენებმა. როგორ აპირებთ, რომ არ გაჩნდეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ახალი თამარ ჟვანია და როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა შეირჩეს ახალი თავმჯდომარე, რა არის ამისთვის საჭირო და ვინ წარმოგიდგენიათ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე? ქართულ ოცნებას ექნება მცდელობა, რომ ამ თანამდებობაზე მოიყვანოს მისთვის მორჩილი თამარ ჟვანია 2. რა თქმა უნდა, ამის ცდელობა ექნება. ჩვენი ამოცანაა, ქართული საზოგადოების ამოცანაა, ოპოზიციის ამოცანაა, რომ ჩვენ შევეცადოთ მაქსიმალურად მოვიყვანოთ ადამიანები და მადლობა ღმერთს, ჩვენს ქვეყანაში კიდევ არიან ადამიანები, რომელსაც შერჩენიათ შესაბამისი კომპეტენციაც, მაღალი რეპუტაციაც, გამოცდილებაც, თუნდაც საარჩევნო ბატალიების და მოვლენების, შევარჩიოთ ესეთი ადამიანები. მაგრამ ეს რომ არ მოხერხდეს, მინდა საქართველოს მოქალაქემ იცოდეს, რომ მათი აქტიობაზე არის ყველაფერი დამოკიდებული. ჩვენ მივიღეთ უნიკალური შანსი. 2 ოქტომბერს ყველანი უნდა მოვიდეთ არჩევნებზე. ვეღარ მოერევა ჩვენს აქტიობას ქართული ოცნება. ვეღარ არიან ისეთი ძლიერი და მონოლითურები. გარწმუნებთ, 2 ოქტომბერს გამოსული თითეული მოქალაქე საარჩევნობაზე არის გარანტია იმისა, რომ ქართული ოცნება დაასრულებს ხელისუფლებას და ჩვენ ვიცხოვრობთ უკეთეს ქვეყანაში. დიდი მადლობა დავით. დავით კირკიტაძე, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი საუბრობდა.